მოგესალმებით, მეგობრებო, ძალიან მიხარია რომ დღეს მაქვს შესაძლებლობა თქვენთან ვისაუბრო. ვისაუბროთ ჩვენს ინიციატივებზე, მოვისმინო თქვენგან უკავშირი, რას ვაკეთებთ სწორად, რას არ ვაკეთებთ სწორად, რას არ უნდა გავაკეთოთ, რა უნდა გავაკეთოთ უფრო მეტი ინტენსივობით. მე ღმერთსამს რომ მხოლოდ კერძო სექტორთან თანამშრომლობით შესაძლებელია რომ მთავრობამ დაგეგმოს ეფექტური რეფორმები. სხვანაირად მხოლოდ ადმინისტრაციული გზით ბუნებრივია ის შედეგს არ მოიტანს, რაც გსურს რომ მივიღოთ. საქართველოს სამწუხაროდეს გამოცდილება ჰქონდა და მე მსურს რომ ეს ყველაფერი ისტორიას ჩავაბაროთ. მხოლოდ კერძო სექტორთან თანამშრომლობით, თქვენგან მიღებული იდეებით, კრიტიკით არის შესაძლებელი, რომ ჩვენ ესა თუ ის რეფორმა განვახორციელოთ იმ გზით, რომელიც ყველაზე უფრო კარგად იქნება მორგებული თქვენს ინტერესებს. მე ამ დროს მსურს ასოციაციას დიდი მადლობა გადაუხადო. ჩვენთვის პრინციპული მნიშვნელობის არის ის საკითხი, რომ საქართველოში იყოს ახალგაზრდობაში მეწარმეობა წახალისებული. ბერთხელთა შეიძლება ახსოვდეს ის ხუთი პრინციპი, როდესაც მე ამერჩიეს პრემიერ-მინისტრად, რომელსაც დავაფუძნე ჩვენი სამთავრობო პროგრამა და მათ შორის განსაკუთრებული როლი ჰქონდა ახალგაზრდულ ეკონომიკას და თითოეული თქვენთანგანი სწორედ ამ მიმართულებას წარმოადგენს. ზოგადად არა მხოლოდ ეკონომიკაში, არამედ ნებისმიერ სფეროში, სადაც არ არის ახალგაზრდული ენერგია, ხედვა, გაბედული ნაბიჯები, არსებული სტატუს-კვოს უარყოფა, ამბიციური ხედვა, მე არ წამს რომ არა თუ ამ კონკრეტულ რომელიმე მიმართულებას, არამედ ნებისმიერ ასეთ სახელმწიფოსაც ექნება წარმატებული მომავალი 21 საუკუნეში. როდესაც ჩვენ საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე, არ ვიცი ჩემი პირადი შეფასება, მე მგონი საქართველოში არსებულ არცერთ ხელისუფლებას ერთად რომ დავაჯამოთ, არ მიუღია იმდენი კრიტიკა რამდენიც სოფლის მეურნეობას და ცოტა უხეშადაც შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ მე განცდა მაქვს რომ ვისაც არ ეზარება ყველა სოფლის მეურნეობის დარგს ლანძავს. და რა თქმა უნდა, ეს ჩემი აზრით არის იმის შედეგიც, რომ გარკვეულწილად სწორი ანალიზი არ ხდება და საზოგადოებაში არ მომხდარა, რა პრობლემები აქვს სოფლის მეურნეობას და ამავე დროს რა პერსპექტივები. თქვენ დარგს აქვს ყველაზე დიდი პასუხისგებლობა ყველა სხვა დარგთან შედარებით, იმარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ იცით, მოსახლეობის 40%-ზე მეტი არის სოფლის მეურნეობაში დასაქმებული, მაშინ როდესაც ეს დარგი მთლიან შიდა პროდუქტში გენერირებს მხოლოდ 9%. და ეს არის ამავე დროს წყარო სიღარიბის, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული გამოწვევის. მაგრამ მაგათ ჩემი პასუხი ყოველთვის იყო ძალიან მარტივი, რომ ეს არ არის იმის თქმის საფუძველი, რომ საქართველოში სოფლის მეურნეობას მომავალი არ აქვს. საქართველოში არ აქვს მომავალი სოფლის მეურნეობის იმ ფილოსოფიას, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით გვერგო, როდესაც ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც არიან სოფლის მეურნეობაში დასაქმებული, მათი უმრავლესობა, როდესაც მას მოყავს პროდუქცია, ის მოიხმარს მას პირადი მოხმარებისთვის. ხო, ეგრეთ წოდებულ ნატურალურ მეურნეობაში. ნატურალურ მეურნეობაზე ვსაუბრობ. ბუნებრივია, ასეთ სოფლის მეურნეობას არ აქვს პერსპექტივა, უფრო მეტიც. ეს მხოლოდ გააღვივებს იმ პრობლემასთან ბრძოლას, რასაც ქვია სიღარიბესთან ბრძოლა. მაგრამ სოფლის მეურნეობის იმ ფილოსოფიას, რომელიც გულისხმობს, რომ ფერმერებმა, ჩვენო მოქალაქეებმა შექმნან პროდუქცია, მოახდინონ მისი რეალიზაცია ბაზარზე, მიიღონ შემოსავალი და ის შემოსავალი შემდეგ თვითონვე მოიხმარონ ისე, როგორც თვითონ მათ სურს, აი აქ არის სწორედ წარმატების ფორმულა. მე ძალიან დიდი დრო დაუთმე, რომ თითეული ნიუანსი შემესწავლა, რა ხარვეზები და რა პრობლემები გვაქვს ზოგადად ჩვენ ამ დარგში. კიდევ ერთი არგუმენტი, რატომაც მსგავსი შეფასებები და კრიტიკა სოფლის მეურნეობის მიმართ არის სრულიად უსაფუძვლო, გამომდინარეობს ინფრასტრუქტურული პრობლემებიდან, რომელიც რეალურად არსებობს. მე მინდა ყველა შეგახსენოთ, 6-7 წლის წინ მხოლოდ რამდენიმე პროცენტი ირწყვებოდა სასოფლო სამეურნეო მიწების საქართველოში.
ან ვერთის ხრივ აკრიტიკებს სოფლის მეურნეობას, რომ რატო ვერ ქმნის უფრო ეფექტურ წარმოებას, უფრო ასქოთ უფრო მეტღირებულებას, მეორეს ხრივ სულ რამდენიმე პროცენტი ირწყვებოდა ჩვენი სოფლის მეურნეობების სარწყავი სისტემით. ამ ნაწილში ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციები განხორციელდა და ჩვენი ამოცანა გახლავთ ის, რომ 200,000 ჰექტარამდე ავიდეთ აუცილებლად და ამას მეკპირდებით აუცილებლად გავაკეთებთ. ვიცით, რომ ეს ძალიან დიდი ინვესტიციებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ეს არის წინაპირობა იმისთვის, რომ ეს სექტორი იყოს წარმატებული. მესამე, ეს არის უკვე კონკრეტული მოცემულობა. მე მახსოვს, რომ სავაჭრო დეფიციტი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული გამოწვევა ჩვენი ეკონომიკისთვის, თუ ჩვენ ავიღებთ სოფლის მეურნეობის სექტორს, იყოს 900 მილიონი. ანუ 900 მილიონით მეტი სოფლის მეურნეობის პროდუქცია შემოქონდა, ვიდრე ხდებოდა ექსპორტი. 900 მილიონი. ეს არის უზარმაზარი დეფიციტი. და ჩვენ შევძელით და შარშან ეს დეფიციტი ჩამოვიყვანეთ 300 მილიონზე. და რომ არა ის გამოწვევა, ის უზარმაზარი ზიანი, რაც მოგვაყენა აზიურმა ფაროსანამ, შესაძლებელია, რომ უკვე წელს ჩვენ მქონოდა განულებული დეფიციტი. და ეხლა მე მარტო ვიკითხვა მინდა დავსვამი. ამ სტატისტიკის ფონზე, რაც მე ეხლა გითხარით, საქართველოში აქვს თუ არა სოფლის მეურნეობას პერსპექტივა? რა თქმა უნდა აქვს. აქედან გამომდინარე, ჩემი შეფასებაც არის ძალიან მარტივი. ვინც ამ დარგს აკრიტიკებს პირველი, მას არ აქვს შესაბამისი ინფორმაცია, ან მეორე უბრალოდ დაკავებულია იაფასიანი პოლიტიკური პოპულიზმით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის დარგი, რომელიც თავის თქოს აუცილებლად იტყვის ჩვენი ეროვნული ეკონომიკის განვითარების საკითხებში. და 21 საუკუნეში ის იქნება წარმატებული, ის იქნება თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული. და აქ არის ბუნებრივია უკვე ის განათლების კომპონენტი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს არის ჩვენი ეროვნული იდეა. იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი გარანტი იმისა, რომ საქართველოში ყველა სექტორი იქნება წარმატებული. ლევანი უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხზე, მაგრამ თქვენ ჩემზე კარგად იცით, რამდენი 1000 პროფესიონალი გვაკლია თქვენ სექტორში. და რომ იყოს ეს ცოდნა, რომ იყოს ეს გამოცდილება, რომ იყოს წვდომა ამ ტექნოლოგიებზე, ეს დარგი იქნებოდა გაცილებით წარმატებული. ასევე მინდა შევეხო მე როგორ წარმომიდგენია სოფლის მეურნეობის დარგის განვითარება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ფიზიკური შეზღუდვები და ვიცით, რომ ჩვენ თქვათ ისეთი მასობრივი წარმოებლები ვერ ვიქნებით სხვადასხვა კულტურის, როგორც არის სხვა უფრო დიდი მიწის მქონე ქვეყნები. მაგრამ ჩვენ გვაქვს უნიკალური ბუნება და ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს ყველა წინაპირობა იმისთვის, რომ ქონდეს წარმატებული მწვანე ეკონომიკა. და სოფლის მეურნეობაში ეს უნდა გადავთარგმნოთ, რა თქმა უნდა, ორგანულ წარმოებაზე, ხო, ეგრეთ წოდებულ ბიოწარმოებაზე. თქვენ თუ ნახავთ სოფლიო მასშტაბით მოთხოვნას აგროპროდუქციაზე, ყველაზე მეტად რაზეც იზრდება მოთხოვნა, ეს სწორედ იზრდება ორგანულ პროდუქციაზე და ეს არის სწორედ ჩვენი ნიშა. ჩვენ უნდა გავყიდოთ მაღალი დამატებითი ღირებულების მქონე აგროპროდუქცია. რა თქმა უნდა, ამას შეირდება ინვესტიციები სახელმწიფოს მხრიდან, ამას შეირდება ინვესტიციები ერთობლივი განათლებაში, ამას შეირდება ინვესტიციები ტექნოლოგიებში, ამას სჭირდება ის, რომ სახელმწიფომ გაგიხსნათ თქვენ საერთაშორისო ბაზრები. ჩვენი ბაზარი არის საკმაოდ პატარა იმისთვის, რომ არამხოლოდ ეს დარგი, არამედ ზოგადად ეროვნული ეკონომიკა განვითარდეს უფრო სწრაფი ტემპებით, ამიტომაც ჩვენი სტრატეგიული ამოცანა არის, რომ საქართველოს ინტეგრირება მოვახდინოთ გლობალურ ეკონომიკაში ყველაზე ეფექტური გზით. რა თქმა უნდა, აქ როგორც ენა აღნიშნა, ევროპული ბაზარი არის უმთავრესი პრიორიტეტი და ამავე დროს ყველას მინდა შეგახსენოთ ჩვენი თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ჩინეთთან. ჩინეთი ხდება ორგანული პროდუქციის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მომხმარებელი მსოფლიოში. და ჩვენ გვაქვს ეს უპირატესობა. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა ჩვენს რეგიონში, რომელსაც აქვს თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ორ ყველაზე მსხვილ ეკონომიკასთან მსოფლიოში. ევროკავშირთან და ჩინეთთან. მაგრამ აქაც ბუნებრივია, ვიცი, რომ არსებობს ბარიერები,
ცხირებულებათა ჯაჭვი, ლოგისტიკური ჯაჭვი, ეს ყველაფერი ჩვენ გვაკლია. გვაკლია და ამას სჭირდება უფრო ინტენსიური მუშაობა. და ბოლოს არ შემიძლია არ შევეხო, ზოგადად ეს შეიძლება რაღაც ფილოსოფიურ კითხვად მოეჩვენოს, მაგრამ რამდენად მართებულია, რომ სახელმწიფო ახორციელებს თანადაფინანსებებს, ხარდაჭერებს სხვადასხვა სოფლის მეურნეობის პროექტების მიმართ, რომელიც რა თქმა უნდა ან პირდაპირი ან არაპირდაპირი გზით არის ერთგვარი სუბსიდია. და ამაზეც მე მაქვს ძალიან მარტივი პასუხი. შარშან, ჩვენ შევძელით და დაახლოებით $1 მილიარდს გადააჭარბა ექსპორტმა სოფლის მეურნეობის პროდუქციის. პირველი, მეორე. შარშან, კახეთში ჩვენმა მეწარმეებმა მიიღეს ყველაზე დიდი შემოსავალი. ეს იყო ისტორიული მაქსიმუმი დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში. მევენახეობას ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში იცით, რომ ინტენსიურად ვეხმარებოდით. და შედეგმაც არ დააბრუნა. მსოფლიოში თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ქვეყანას წარმატებულს, რომელსაც არ აქვს ხარდაჭერი პროგრამები სოფლის მეურნეობის დარგის მიმართ. რა თქმა უნდა, მე არ ვარ ის ადამიანი, რომელიც ყოველთვის ხარს დაუჭერს სუბსიდირების პოლიტიკას პირიქით. მე ვფიქრობ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს არაეფექტური. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ დარგის განვითარებაზე, რომელსაც აქვს პოტენციალი, გაიზარდოს, შექმნას მეტი სამუშაო ადგილები, შექმნას მეტი დოლარი ჩვენი ქვეყნისთვის, და რაც მთავარია, გადაწყვეტი სიტყვა თქვას სიღარიბესთან ბრძოლაში. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩემი პასუხი არის ძალიან პირდაპირი და ნათელი. ჩვენ გავაგრძელებთ ხარდაჭერ პროგრამებს სოფლის მეურნეობის დარგის მიმართ პირიქით. ლევანს აქვს დავალება, რომ უკვე ბიუჯეტირების დროს წელს შევძლოთ და მეტი დაფინანსება გამოვყოთ და რა თქმა უნდა 2020 წელს ვისაუბროთ კიდე უფრო მასშტაბურ ხარდაჭერაზე. საქართველოში სიღარიბესთან ბრძოლა გადის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე და გადის სოფლის მეურნეობაში პროდუქტიულობის დაზე. ეს ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს. ნებისმიერი სხვა შეფასება ამ საკითხის იქნება უკიდურესად სუბიექტური, მე ასე ვიტყოდ. და მე ვფიქრობ, თქვენ პირველ რიგში ამ დარგის პროფესიონალებს ეს საკითხი ძალიან კარგად გესმისთ. განათლების რეფორმით, ბიუჯეტის მეოთხედის მიმართვით განათლებაზე, მათ შორის პროფესიულ განათლებაზე, ეს იქნება გადამწყვეტი ნაბიჯი იმისთვის, რომ ყველა დარგი იყოს საქართველოში წარმატებული, მაგრამ უპირველეს ყოვლისა სოფლის მეურნეობა. ჩვენ არსად ისე არ გვაკლია პროფესიონალები, როგორც თქვენს დარგში. ჩვენ მოვახდინეთ იდენტიფიცირება იმ პროფესიებისა, რომელიც გვჭირდება დღეს ჩვენს ეროვნულ ეკონომიკაში, და ამავე დროს მოვახდინეთ იდენტიფიცირება იმ პროფესიებისა, რომელიც დაგვჭირდება პერსპექტივაში შემდეგი 10 წლის განმავლობაში. და ამ შემთხვევაში ჩვენ არ ხელმძღვანელობთ მხოლოდ იმ პროფესიებით, რომელიც აუცილებელია შიდა მოხმარების დასაკმაყოფილებლად, არა. ჩვენი ამოსავალი წერტილი გახდათ, რომ საქართველო რო იყოს გლობალურ ეკონომიკაში წარმატებული, რა პროფესიების განვითარება გვჭირდება. ამ საკითხზე მიშა უფრო დეტალურად ვისაუბრებს. კიდევ ერთხელ სურს ნინო პირადად ჩვენ ასოციაციას გადაუხადო დიდი მადლობა იმისთვის, რომ ზოგადად თქვენ ხართ კარგი მაგალითი, რომ ახალგაზრდა მეწარმეობა არის ამ ქვეყნის მამოძრავებელი ძალა, და მე მსურს, რომ სწორედ ახალგაზრდა მეწარმეები იყვნენ ყველაზე დიდი წარმატების მომტანი საქართველოსთვის, და ამავე დროს დარწმუნებული ვარ, კითხვა-პასუხის რეჟიმში კიდევ უფრო შევექნება საშუალება, რომ უფრო ფართოდ წარმოვაჩინოთ როგორც პრობლემები, ასევე შესაძლებლობები, რომელიც დარგს აქვს, და მე მინდა, რომ ეს თქვენი თვალით დანახული იყოს, რომ ჩვენ გქონდეს ადეკვატური სურათი თქვენგან, რა ხდება ამ დარგში, რის გამოჯობესება შეგვიძლია. დიდი მადლობა.